საქართველოს შეარსებულ პოლიტიკურ და მედია გარემოს Associated Press-ი ვრცელ სტატიას უძღვნის. Პუბლიკაციის ავტორი მარია დანილოვა ქვეყანაში ბოლო პერიოდში განვითარებულ მოვლენებს მიმოიხილავს და აღნიშნავს, რომ ჟურნალისტებისთვის ხელი შეშლის ფაქტები გახშირდა. Პუბლიკაციის ავტორს მაგალითად მეცხრე არქის ჟურნალისტ ნოდარ ჩაჩუას მაგალითის მოხავს, რომლის თქმითაც უშრობის ჩინოვნიკებმა კოლეგებისა და ივანიშვილის თვალთვალი მოსთხოვეს. სტატიაში უშრობის საბჭოს მდივანი გიორგი ბოკერი აცხადებს, რომ მთავრობას უწესრიგო და ყველაფერზე წამსვლელი მედიის ატანა უწევს. საქართველოს უშიშროების საბჭოს მდივანი გიგა ბოკერია Associated Press-ისთვის მიცემულ ინტერვიუში უარყოფს, რომ ქვეყანაში სიტყვის თავისუფლება საფრთხის ქვეშ არის. ქართული მედია არის ძალიან აქტიური, კრიტიკული და ხანდახან ამჟამინდელი მთავრობისადმი აგრესიულ გზავნილებსაც ავრცელებს, რაც სრულიად ლეგიტიმური და კანონიერია. ბოკერია ახლახან მიღებულ კანონს ახსენებს, რომელმაც მთავრობისადმი კრიტიკული სატელევიზიო არხების ხელმისაწვდომობა გაზარდა. მედია ექსპერტი იანთაძე მიიჩნევს, რომ ქვეყანაში მედია გარემო რთულია და არჩევნების მოახლოებასთან ერთად ვითარება კიდევ უფრო დაიძაბება. ბოკერიასთვის ძალიან წარუმატებელი განცხადება იყო პოლიტიკური კუთხით, იმიტომ რომ მისი პასუხისგებლობა რომ ეს გარემო იყოს კალენდარღვევისგან თავისუფალი და ის ამბობს, რომ არა, ეს არის ჟურნალისტების პასუხისგებლობა, ეს არის ჟურნალისტების შიდა საქმე და ჩვენ ამას უყურებთ შორიდან. მედია ექსპერტები აცხადებენ, რომ არჩევნებთან მიმართებაში მასთქერის პრინციპი არასრული 60 დღის განმავლობაში იმუშავებს, რაც თავის მხრივ მედია გარემოზე პირდაპირ აისახება. ცხადია, არ გულისხმობს საერთო ეგრეთ წოდებულ საერთო ნაციონალურ მაუწყებლებს, რომლებიც არიან, იყვნენ და ვეჭობთ რომ იქნებიან ასევე არაკრიტიკულები ხელისუფლების მიმართ, როგორიც იყვნენ აქამდე და მეტიც იქნებიან სწორედ პროსახელისუფლო ელემენტები, როგორიც იყვნენ აქამდე და კვლავაც გაატარებენ თქვათ ასე მიკერძოებულ საინფორმაციო პოლიტიკას. რატო ხართ აგარახდება? სტატიის ავტორმა ცალკე გამოყო მედია ჯგუფის თემა, რომლის წევრებიც რეგიონებში ჟურნალისტებს დაზდევენ და უაზრო შეკითხვებითა და ვულგარული შენიშვნებით თავს აბეზრებენ. ბოკერი ამბობს, რომ კაცები, რომლებიც ჟურნალისტებს დაზდევენ, კონკურენტი რეპორტიორები არიან და მათ ოპოზიციური მედია საშუალების აგრესიულ მეთოდს მიბაძეს.